Solidarობა თითოეულ პოლიტიკურ პატიმარს, რომელთა რიგებს დღეს დაემატა ნიკამელი, არამედ ორი აქტივისტი, ახალგაზრდა ქალი, რომელიც სრულიად სამარცხვინოდ ქალბატონმა მარიამ მასონ ლაშხმა გაუშვა პატიმრობაში მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ თქვეს ის, რაც აღელვებს მთელს ქართულ საზოგადოებას და რის გამოც UN-ს ასანქცირებენ ამერიკელები და არა მხოლოდ ამერიკელები, ძირს ბინძური რუსული იმპერია, ის რომ რუსულ ინტერესებს ემსახურება UN-ში ამ ქვეყანაში, ეს მხოლოდ ამ ორი აქტივისტის მოსაზრება არ არის. 12 დღიან პატიმრობაში გაუშვა ისინი. და 12 დღიან პატიმრობაში გაუშვა რაც სრულიად ამაზრზენი სამარცხვინო საქციელია ამ მოღალატის, რომელსაც ძალიან ბევრჯერ შევახსენებთ მის ამ ქმედებას და იმ ფასს, რომლის გადახდაც მას მოუწევს მორალურად და პოლიტიკურად ამ ქმედებისთვის. ასე რომ ჩემი სოლიდარობა თითოეულ მათგანს კიდევ ერთხელ ეს რა თქმა უნდა რთულია ოჯახებისთვის, ხა დღეს ნიკამელიას მამა იმყოფებოდა კვლავ ჩვენთან ერთად. ანზორმელია, ოჯახზე საუბარი ყოველთვის რთულია ხოლმე, მაგრამ სანდრო მელია, რომელიც არის ჩემი უფროსი შვილის ხელა და მისი მეგობრობენ და 31 მაისს თურმე აპირებდა მამასთან ერთად ფეხბურთისთვის და ახლა ირკვევა რომ მაინც აპირებს რომ უყუროს ოფისში და ჩემ შვილსაც ეპატიჟებას უწევს რომ იქ მივიდეს ასე რომ სულ რომ მართლა ყველა დაგვიჭირონ და დაგვატყუონ და გაგვანეიტრალონ და აგვაორთქლონ მართლა ჩვენი შვილები გააგრძელებენ ამ ბრძოლას სულ რომ აქამდე მივიდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ აქამდე არ მივა. იმიტომ რომ გაცილებით უფრო მალე დავამთავრებთ ჩვენ ამ ბრძოლას, ვინცად არ უნდა ვიყოთ. ვიქნები მე ნიკასთან ერთად საპყრობილეში, თუ ვიქნები მის შვილთან ერთად ჯერჯერობით თავისუფლებას. და ეს კარგად უნდა ესმოდეთ ამ მონებს, მარიამ ლაშხს და გელაძეს, რომელიც ახლა პირწმინდა ცდილობს ივანიშვილის ბინძური დავალებების შეასრულოს, ლოიალობა დაუდასტუროს. რეჟიმს თუ ნებისმიერ სხვას, რომელიც გასცემს ამ ბინძურ დავალებებს. ახლა რაც თქვენს კითხვას შეეხება, იმიტომ რა თქმა უნდა ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ისეთ სამარცხვინო პერსონაჟებზე საუბარი, რომელიც ეს სრულიად უსახელო და უსახური მარიამ ლაშხი იქნებოდა, რომ არა ის რომ საზოგადოებისთვის თავი დაიმახსოვრებინა მასონებზე ბოდვით და ახლა იმით რომ ორი ახალგაზრდა ქალი ციხეში ჩაყარა, იმისთვის რომ სიმართლე უთხრეს მას პირში. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია სენატორი სტივ დეინსის საქართველოში ვიზიტი. კარგად რომ ესმოდეს მაყურებელს, ეს არის ძალიან გავლენიანი სენატორი მონტანა შტატიდან, რომელიც არის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრი, რომლის თავმჯდომარეც მოგეხსენებათ, რომ არის ჯიმ რიში, რომელიც მხარდაჭერის გზავნილი პრეზიდენტ დონალდ ტრამპს, რაც სხვა ბევრი სენატორის მიმართ პერსონალურად ნამდვილად არ დაუფიქსირებია, მას პირადად აქვს დაფიქსირებული, მათ შორის თავის სოციალურ ქსელში. ეს ადამიანიც არის პრეზიდენტი ტრამპის ბუნებრივია მხარდამჭერი, როგორც რესპუბლიკური პარტიის წევრი, მაგრამ ასევე მასთან დაახლოებული პირი, ასევე ნიშანდობლივი ფაქტი არის ის, რომ ის ძალიან მეგობრობს ყოფილ სენატორ დევიდ პერდიუსთან, რომელიც ხათაშორის ჯორჯია სტატის სენატორი იყო და სწორედ სენატორ დეინსთან ერთად აირჩიეს პირველად სენატში ჯერ კიდევ 2014 წელს, ანუ 11 წლის წინ და დღეს ეს ყოფილი სენატორი ჯორჯია შტატიდან დევიდ პერდუ არის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ჩინეთში. და მოგეხსენებათ, რომ პრეზიდენტი დონალდ ტრამპისთვის კი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონი, მნიშვნელოვანია ის, რომ ომი დასრულდეს უკრაინაში, ის რომ იქიდან გამარჯვებული არავითარ შემთხვევაში გამოვიდეს რუსეთი, რომ უკრაინამ მიიღოს შესაბამისი უსაფრთხოების გარანტიები, ის რომ ამერიკის ინტერესებიც დაცული იყოს რეგიონებში და მათ შორის ის ხელშეკრულება, რასაც ხელი მოეწერა უკრაინასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ბუნებრივია ამას ამტკიცებს, რომ ამერიკას ნამდვილად აქვს ინტერესი ჩვენს რეგიონში, გულისხმობ იშვიათი მინერალების შეთანხმებას. თუმცა ჩინეთი მაინც პრიორიტეტია მისთვის. ნამდვილად არის ამ ადმინისტრაციის პრიორიტეტი და მინდა გითხრათ მათ შორის იმ ვიზიტიდან გამომდინარე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ გქონდა ვაშინგტონში, რომ ეს არის საკითხი, რომელზეც არ არსებობს ასთა სხვადასხვაობა, რიგ საკითხებზე იქაც სხვათა შორის ხშირ შემთხვევაში საკმაოდ პოლარიზებული არის ხოლმე დემოკრატიული და რესპუბლიკური პარტია, მაგრამ ჩინეთი და ის რომ ჩინეთი შეკავება და რომ ეს არის ამერიკელები როგორც ამბობენ adversary, რომელსაც ქართულ შესატყვისი შეიძლება მოწინააღმდეგეც ვუწოდოთ, მაგრამ შეიძლება მტრულად განწყობილი აქტორიც ვუწოდოთ და შესაბამისად ასეთი აქტორის შეკავება არის დღესდღეობით ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკის უმთავრესი ამოცანა. დაკავშირებულია ეს ივანიშვილის რეჟიმთან. ეს
კავშირშია, რომ დღევანდელი ივანიშვილის რეჟიმი არა მხოლოდ ანტიამერიკულ განცხადებებს აკეთებს, არამედ დევნის ამერიკელ ინვესტორებს საქართველოსთან. ღრმაწყლოვანი ანაკლიის პორტიდან, რომელიც უმნიშვნელოვანესი ნაწილია იმ დიდ ჯაჭში, რომელიც უნდა გახდეს საბოლოო ჯამში შუა დერეფანი, რომელიც რეალურად უნდა აკავშირებდეს დასავლეთს და აღმოსავლეთს და შესაბამისად ცენტრალური აზიის ბაზრებს და ევროპას და ევროპიდან შემდეგ უკვე ოკეანის გზით ამერიკის შეერთებულ შტატებსაც კი, ანუ საქართველოს ეს უნიკალური გეოგრაფიული პოზიცია, რომელიც ისტორიულად ყოველთვის იმიტომ იყო ხოლმე საინტერესო, რომ დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის კავშირი ქონოდა, ივანიშვილის პირობებში ხდება ირელევანტური, ჩვენ ვკარგავთ ამ უდიდეს უპირატესობას, რატომ? იმიტომ რომ ივანიშვილმა არჩია მეგობრობა არა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, არა ევროპასთან, არამედ არჩია მეგობრობა მტრულად განწყობილ სახელმწიფოებთან, არა მხოლოდ ოკუპანტ რუსეთთან, არამედ ჩინეთთან და ირანთან. კი ბატონო. რა არის ამ სენატორის სათქმელი დღეს თქვენი აზრით აქ შესაძლოა მან ყველაფერი არ თქვას, მაგრამ აი თქვენ რაზე გესაუბრათ, რა ინტერესებდა მას და მის ყოფნას დაემთხვა ნიკა მელიას დაპატიმრება, ამ ორი აქტივისტის დაპატიმრება და ძალიან რთული პოლიტიკური პროცესი. მართალია კობახიძე თურმე მას არ ზმუნებდა, პოლიტიკური სტაბილურობა აქვს ქვეყანაში და ჩვენ ვართ ამაზე პასუხისმგებელიო, მაგრამ თქვენ ალბათ მოუყევით მას რეალობა. ხო, რა თქმა უნდა და ასევე სოფო ისიც უნდა გვესმოდეს, რომ ხა ჩვენი მოყოლა კი რა თქმა უნდა ჩვენ ბუნებრივია მივაწოდეთ ინფორმაცია, ხა სულ რო არაფერი ის რომ ღამის 2 საათამდე წინასწარი დაკავების იზოლატორში ვიმყოფებოდით მეც და ნიკა გვარამიაც, ნიკა გვარამია როგორც ნიკა მელიას ამჯერად ადვოკატი, მაგრამ სამომავლო ციაში რომ თავად დღეში თვითონ მელის იგივე ტყვეობაში, პოლიტიკურ ტყვეობაში და მეც ბუნებრივია როგორც ადამიანი რომელიც იქ ვიყავი და ვარ ამ პოლიტიკური პროცესის ნაწილი და ასევე რა თქმა უნდა სულაც არ მოვრიცხავ იმას, რომ ქალბატონმა წულუკიანმა, რომელიც ხოთშორს ძალიან აგვიანებს ჩემს დაბარებას ამ ღალატის კომისიაზე, როგორც ნაციონალური მოძრაობის მოქმედი თავმჯდომარე და ადამიანი, რომელიც მისთვის მახასიათებელი სიძულვილის სამიზნე, მათ შორის საჯარო კომენტარებში გამოგარჩევთ ხოლმე. ამიტომ რა თქმა უნდა, ხა ეს ადამიანის უფლებრივი მდგომარეობა, ისე როგორც დემოკრატიის უკუსლა, ის რომ ინსტიტუციები არ არსებობს, ის რომ სახელმწიფო მიტაცებულია, ამ ყველაფერზე ძალიან მოკლედ, მაგრამ მაინც მივაწოდეთ ინფორმაცია ბუნებრივია, ის რომ ქვეყანაში ყავს 50-ზე მეტი პოლიტიკური პატიმარი, მაგრამ ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ სენატორ სტივ დეინს ასევე თან ახლდა ძალიან მაღალი თანამდებობის პირი სახელმწიფო დეპარტამენტიდან, რომელიც არის პრეზიდენტი დონალდ ტრამპის ნდობით აღჭურვილი და სახელმწიფო მდივნის მარკო რუბიოს ნდობით აღჭურვილი პირი, მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც შემთხვევით ბუნებრივია ამ ვიზიტზე არ იყო. სენატორთან ერთად და მათ გადასცეს სწორედ ის გზა ჩვენგან ბუნებრივია აინტერესებდათ სიტუაციის აღწერა და ასევე გამოსავალი. რა თქმა უნდა ჩვენ მიმოვიხილეთ მათ შორის უსაფრთხოების საკითხები, ის თუ როგორ უნდა დავინახოთ შავი ზღვა და გავიხსენეთ ივანიშვილის ეს ცნობილი სიტყვები, რომ ამერიკელებს შავ ზღვაში რა უნდათო, ხო ის ხედავს საქართველოს ისე როგორც პუტინი, როგორც პოსტსაბჭოთა რაღაც წარმონაქმნს, სადაც კვლავ უნდა გაგრძელდეს რუსეთის გავლენები, ხოლო ჩვენ საქართველოს უყურებთ როგორც გეოპოლიტიკურ დამაკავშირებელს დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის და სანდო მნიშვნელოვან პარტნიორს ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და ევროპისთვის. ეს არის ფუნდამენტური განსხვავება და ამაზეა შემდეგ დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ის ეკონომიკური საკითხებიც, რომელიც სხვადასხვა რეჟიმის პირობებში სრულიად განსხვავებულად შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ საქართველოს. მაინც დავსვა მაყურებლის ინტერესი. მან ეხა რა თქმა უნდა ჩვენ ის არ გვეტყო და ასე ხილათ ხო იგივე გზავნილს რასაც გააჟღერებდა ბატონ კობახიძესთან თუმცა სრულიად ნათელია ჩემთვის და მე ვფიქრობ რომ ნამდვილად საკმარისი გამოცდილება მაქვს ამერიკელ პოლიტიკოსებთან ურთიერთობის მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში მრავალწლიანი ცხოვრებიდან გამომდინარე და იმ საჯარო განცხადებებიდანაც, რომელსაც ისინი აკეთებენ, რომ ის გზავნილი, რომლის მიღებაზეც უარი განაცხადა ბატონმა კობახიძემ რობინ დანიგანისგან, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისგან მიიღო, ახლა უკვე სენატორი სტივ დეინსისგან და იმ მაღალი თანამდებობის პირისგან, რომელიც მას თან ახლდა, რომელიც აღჭურვილია პირადად მარკო რუბიოს და დონალდ ტრამპის ნდობით, იმ მარკო რუბიოს ნდობით, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი
კომიტეტის ხდომაზე ღიად ანტიამერიკული უწოდა ამ ხელისუფლებას. ამიტომ გზავნილი ძალიან მარტივია, ან ეს ხელისუფლება სრულად იცვლის კურსს და აღარ არის ანტიამერიკული, რაც ეხლა უკვე პრინციპში შეუძლებელია, ანუ იმდენად ღრმად აქვს შეტოპილი ამ ხელისუფლებას. ან ერთადერთი გამოსავალი არის რეჟიმის ცვლილება. ეხლა რაში შეიძლება აისახოს ეს კურსის ცვლა? შეიძლება აისახოს იმაში, რომ ქვეყანაში ჩატარდეს კეთილსინდისიერი, სამართლიანი, თავისუფალი, რეალური დემოკრატიული არჩევნები, სადაც აისახება ქართველი ხალხის ნება, პროევროპელი, პროამერიკელი ქართველი ხალხის ნება, იმიტომ რომ ეხლა გვაქვს სრული ანომალია, როდესაც პროევროპელ, პროამერიკელ, პროდასავლელ, ისტორიულად პროდასავლელ ქართულ ხალხს ყავს დასავლეთის მაგინებელი რეჟიმი, რომელმაც ზურგი აქცია დასავლეთს და ამერიკა და ევროპა ჩაანაცვლა ჩინეთით, ირანით და რუსეთით. ანუ ახალი არჩევნები და პოლიტპატიმრების გათავისუფლება. დემოკრატიული და რეალური გზა არის ახალი არჩევნები და პოლიტპატიმრების გათავისუფლება. და ჩვენ ძალიან მალე დავინახავთ რასიზმს ივანიშვილი. ანუ ეს არის გადამწყვეტი ვიზიტი, რომლის მერეც მალე უნდა გაირკვას. ივანიშვილი საერთოდ ფიქრობს თუ არა რამეს? ნახეთ რაშია საქმე, ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ის ფაქტი, ხა მე ამაზე წინსწრებად ბევრს არ ვსაუბრობ ხოლმე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ გსურს ყალბი მოუდინების შექმნა, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს არც ის, რომ მეგობარი აქტი, სადაც ძალიან მძიმე სანქციებია გათვალისწინებული ივანიშვილზე, მის და მის გარემოცვაზე, კორუფციონირებზე, პროპაგანდისტებზე, მოძალადეებზე და ასე შემდეგ, მეგობარი აქტიც სწორედ სენატშია ახლა, ნუ დაგვავიწყდება, ხო? სწორედ იმ კომიტეტს, ის კომიტეტი არის წამყვანი კომიტეტი, რომელსაც სენატორი სტივ დეინსი წარმოადგენს, რომლის თავმჯდომარის ოფისში ჩვენ გვქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები გადასაცემი რაელის ივანიშვილს, გასაგებია. ვიკერთან, ამიტომ ჩემი აზრით ეს გზა გასაყარი კიდევ ერთხელ ძალიან ცხადად დაანახეს ბატონ კობახიძეს, რომ ახლა არჩევანი არის ან სანქციებს შორის, არჩევანი არის უბრალოდ ან სანქციების დაწესება, რომლის რევერსირება, ასე ვთქვათ, რომ ის შემოტრიალება და გაჩერება მერე შეუძლებელია, იმიტომ რომ აქამდე გვესწოდა ეს პროპაგანდა ივანიშვილისგან, რომ აი ბაიდენის ადმინისტრაციის სანქციებს შეცვლის ასე შემდეგ, ან მიიღებენ სანქციებს და დანიშნავენ ახალ არჩევნებს, გამოუშვებენ პოლიტიკურ პატიმრებს და შეასრულებენ იმ მოთხოვნებს, რასაც მათ უყენებს ქართული საზოგადოება და საერთაშორისო თანამეგობრობა.